სრულად საქართველოს გულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ყველა ხმას მინდა მიულოცო ახალი წელი, უსურვო ბევრი სიკეთე, წარმატებები და ბევრი სიყვარული ცხოვრებაში. მინდა ყველა ხობელს, თითოეულ ხობელს და მათგანს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და უსურვებს სიუხვე, ბედნიერება, ჯანმრთელობა, წინსვლა და რა ვიცი, ყოველივე კარგი მათთან ყოფილიყო ცხოვრებაში. არძო ხობარეს მოახმა ჩირობუას სიკეთეს გავლებას, სიკეთობა ცხოვრებაზე, ოჯღრობაზე და თეთრ ხობას სახალევანია, ხობარეს მოვალი არძო მოს ბედნიერება. ჩემო ხობელებო, კაფე ბიოლოს სახელით გილოცავთ შობა ახალ წელს. გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ 2020 წელს, ხელ საქართველოს. სიმშვიდი წელი ყოფილი იყოს, ხვავის, ბარაქის, ყოფე კარგის, ბედნიერად ცოლი. გილოცავთ ახალ წელს, ყველას ეს არის სულ კარგად ყველას ბედნიერად ყოფილიყავი, თქვენ ჯახებთან ერთად და რა ვიცი, ყველაფერს კარგს მოგისურვებთ. სულ ყველას გილოცავთ, შვილებო. იყოს სუყვარა ესმენის გვერდზე, ყველა უსიყვარულოდ ქვეყანა გაშენდება, კარგად გზანდებოდეს, დავად და ეს არის. გილოცავთ ახალ წელს, მოლოცავთ ჩვენს ხობს და სულ რავი, ბედნიერად და გახარებულად მოხვდეთ. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. შვილების, შვილების კარგად ყოფნა, ბედნიერება, ჯანმრთელობა, კიდევ და კიდევ მეორე საქართველოს გაერთიანება, რაც ყველაზე მთავარი და სანუბარი ოცნება. ხობელებო, გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. დიდი ხნის ცხოვრება და ამავე დროს გილოცავთ 2020 წელს. ბედნიერება არ მოშლოდეთ მთელ საქართველოს და ბედნიერება არ მოშორდეს ჩემ ძვირფას ხობელებს. მთელი ხომარებთ. თელი სოფელს, თელი თავრობას, თელი კანონიერი საქმეების მწერებს, თელი რაიონს მოუყვამა ამ დაროვას.